მიმდინარე კვირა საქსტატმა სტატისტიკური მაჩვენებლების გამოქვეყნებით დაიწყო და ორშაბათ დილით გასაჯაროვდა, რომ საქართველოში საშუალო ხელფასი 2004 ლარამდე გაიზარდა, ზრდა კი 200 ლარიანია და საშუალო თვიურმა ნომინალურმა ხელფასმა გასული წლის შესაბამის პერიოდთან შედარებით 11.1%-ით იმატა. სტატისტიკურად საშუალო ხელფასი ყველა სექტორში გაიზარდა, თუმცა ლიდერის პოზიციას ართმობს IT სექტორი, სადაც 3963 ლარი დაფიქსირდა და ზრდა ამ შემთხვევაში 8.3%-იანია. შემდეგ მოდის უკვე საფინანსო და სადაზღვევო საქმიანობები 3.642 ლარიანი საშუალო ხელფასით, მესამე ადგილს კი მშენებლობა იკავებს 2.946 ლარით. და ბოლოს პროფესიული, სამეცნიერო და ტექნიკური საქმიანობები არის 2.872 ლარიანი ანაზღაურებით. ეს რაც ეხებოდა საქართველოს და აქაურ ხელფასებს დარგების მიხედვით, ახლა კი გეტყვით, რას მიიჩნევენ კარგ ხელფასად მაგალითად ევროპის დედაქალაქები. ეკონომიკ რისერჩ ინსტიტუტის კვლევით დირექტორი კრის ჩეისტინის მიაჩნია, რომ საშუალოზე ზემოთ ნებისმიერი ხელფასი შეიძლება აღიქმებოდეს როგორც კარგი. ევრონიუს ბიზნესის დათვლებით, რომლის მაჩვენებლებიც დასაქმების სააგენტოების მონაცემებს და ასევე ექსპერტების შეფასებებს ეფუძნება, მაგალითად გერმანიაში მწლიური ხელფასი 64.000-დან 70.000 ევრომდე მერყეობს. გადასახადების გამოკლებით კი წელიწადში ეს დაახლოებით 40.000-დან 53.000 ევროს ნიშნავს, თვეში კი 3.300-დან 3.600 ევრომდე ანაზღაურებას. დიდი ბრიტანეთის მაგალითზე გეტყვით, რომ ყოველთვიური საშუალო ანაზღაურება 2.287 გირვანქა სტერლინგს შეადგენს და ეს ევროში დაახლოებით 2700 ევროზე ცოტა მეტია. ლონდონში ყოველკვირეული მედიანური შემოსავალი დიდი ბრიტანეთის საშუალო მაჩვენებელს 23%-ით აღემატება და შესაბამისად დედაქალაქში კარგ შემოსავლად თვეში 3600-დან 4800 ევრომდე უნდა მიიჩნეოდეს. წლიური შემოსავალი კი 50.000-დან 70.000 გირვანქა სტერლინგს უნდა აღწევდეს. ევრონიუსი ასევე საფრანგეთის ხელფასებითაც დაინტერესდა და 2024 წელს საფრანგეთში ყოველთვიური საშუალო ანაზღაურება 2500 ევროზე მეტია, ხოლო მედიანური ხელფასი 1940 ევრო. სიაში არის ასევე ესპანეთიც, სადაც კარგ ხელფასად 2700 ევრო მიიჩნევა და მაგალითად ირლანდიაში კომფორტული ცხოვრებისთვის თვეში 4000 ევროდან 6000 ევრომდეც კი საჭირო არის. თუმცა ქვეყანაში სრულ განაკვეთს დასაქმებულთა საშუალო ხელფასი თვეში 3200 ევროს შეადგენს. ქართული დამსვენებლებისთვის ერთ-ერთი საყვარელი მიმართულება იტალია არის და აი ამ ქვეყანაში ხელფასები ჩრდილოეთ ევროპის დედაქალაქებს ჩამორჩება და საშუალო გამოცდილების მქონე მუშაკებისთვის კარგი წლიური ხელფასი როგორც წესი 35.000-დან 50.000 ევრომდე მერყეობს. მართალია, რომში ხელფასები ჩრდილოეთ ევროპის ქალაქებთან შედარებით დაბალია, თუმცა ეს ნაწილობრივ ცხოვრების დაბალი ხარჯებითაც კი არის დაბალანსებული. რომში მაგალითად კარგი ხელფასი 3750 ევროდან 5680 ევრომდეც კი მერყეობს.